Ექვსდღიანი დითობლობით გამოწვეულ პრობლემებს აჯამებენ ქობულეთში. Მუნიციპალიტეტში შიდა სასოფლო გზების გაწმენდა დაიწყო. Პრობლემაა წყალმომარაგება. ხუცუბანში რამდენიმე აბონენტს სასმელი წყალი სათავე ნაგებობის დაზიანების გამო არ მიეწოდება. დაბაჩაქვში დაბალი ტემპერატურის შედეგად გაიყინა მილები. Დითობლობა მუნიციპალიტეტში შვიდ საცხოვრებელს შეუქმნა პრობლემა. Არსებული ინფორმაციით დაზიანდა სახლის სახურავები. Გამგეობის ინფორმაციით ყველა საჯარო სკოლაში, ასევე საბავშვო ბაღში სასწავლო პროცესი სრულყოფილად აღდგენილია. Სასოფლო გზების გაწმენდის სამუშაოები კლავაც გრძელდება, ძირითადად ეხლავა მიმართულება ჩვენი არის, რომ შიდა სასოფლო გზები იქნა გახსნილი, თემებამდე მთლიანი გზები გახსნილი არის. Ერთი პრობლემა გვაქვს აჭის მიმართულებით, რომლებიც დღეს უკვე დასრულდება და მთლიანი ცენტრის მიმართულებით გახსნილი იქნება გზები. სკოლები და ბაღები ფუნქციონირებენ, ყველა ფუნქციონირებს, ელექტროენერგიის მიწოდებაც სრულყოფილად გვაქვს და პრობლემები გვაქვს შექმნილი ამჟამად წყლის მიწოდებაში, ხუცუბანში და ციხისირში გვაქვს, რომელზეც სპეციალური ჯგუფები გასული არიან და როგორც წინასწარი მონაცემებით ინფორმაციით ვიცით, რომ დღის ბოლომდე აღდგენილი იქნება ესენიც.